ლარა, მადლობა დროის დათმობისთვის. ცოტა ხნის წინ თქვენ მაკკეინის ინსტიტუტის პოსტსაარჩევნო მისიის ფარგლებში თბილისში ჩახვედით. რა ძირითადი შთაბეჭდილებით დაბრუნდით ქვეყნიდან და რა ეტაპზეა ახლა საქართველოს იმაზე დაყრდნობით, რაც თქვენ თავად ნახეთ და მხარეებისგან მოისმინეთ. მადლობა მოწვევისთვის და კითხვებისთვის. თბილისში დეკემბერში ვიყავით დელეგაციის მისიით და ამ მისიამ ძალიან ბევრი შემაშფოთებელი ნიშანი გამოავლინა. ბევრი რამ რაც მანამდეც ვიცოდით, მაგრამ პირადად ვნახეთ. ხელისუფლებამ ჩვენთან შეხვედრაზე უარი თქვა, მხოლოდ ცესკოს წარმომადგენლები შევხვდნენ. მოვისმინეთ მოქალაქეების წინააღმდეგ ძალადობის საგანგაშო მასშტაბისა და ძალადობის სხვა ფორმების შესახებ. ბევრი გავიგეთ პროტესტზე და ის პირადადაც ვნახეთ. გამუდმებული ყოველდღიური პროტესტი, რაც ევროინტეგრაციის შეფერხებას მოჰყვა, ჩვენს გადაადგილებასაც კი ართულებდა. ბევრი რამ მოვისმინეთ ამერიკა საქართველოს პარტნიორობის შემცირების კუთხითაც, ვესაუბრეთ ამერიკის ელჩს, ბევრ ევროპელ ელჩსაც. განვიხილეთ ის უფრო ღრმა პრობლემებიც, რაც საქართველოს დასავლეთის გზიდან გადახვევას და ავტორიტარიზმისკენ სვლას ეხება. ბოლო კვირებისა და თვეების განმავლობაში ევროინტეგრაციის შეჩერების შემდეგ ვიხილეთ არაერთი კანონის გამკაცრება, მანიფესტაციებთან დაკავშირებული ადმინისტრაციული ჯარიმების გაზრდა, ახალ მედია რეგულაციებზე და პრევენციულ დაკავებებზე საუბარი. როგორ ფიქრობთ, საით მიემართება ეს პროცესი? არის ავტორიტარული ტენდენცია, რომელიც ძალიან მკაფიოდ ჩანს. ვფიქრობ, ეს ტენდენცია დაჩქარდა უკრაინაში რუსეთის შეჭრის და მოგვიანებით უკვე 26 ოქტომბრის არჩევნების, ასევე პრეზიდენტ ზურაბიშვილის ვადის ამოწურვის შემდეგ, რომელიც ამბობს, რომ ქვეყნის ლეგიტიმურ პრეზიდენტად რჩება. მთავრობის არც ერთი ნაწილი დამოუკიდებელი აღარაა. მთავრობა ქართული ოცნების კონტროლის ქვეშაა, ისინი ფაქტობრივად მთელ მთავრობას და საჯარო მოხელეებს აკონტროლებენ. ჯერ კიდევ არაა მკაფიო, რამდენად კიდევ უფრო ღრმად ავტორიტარიზმისკენ წავლენ და რამდენად ძლიერი იქნება წნეხი. დემონსტრანტების წინააღმდეგ ძალის გამოყენებისთვის სამართალდამცავთა პასუხისმგებლობის შესახებ არაფერი ვიცით, თუმცა ციხეში რჩება ამჟამად საავადმყოფოში ჟურნალისტი და მედია მენეჯერი მზია ამაღლობელი. ხელისუფლების წარმომადგენლები მას აკრიტიკებენ და ურჩევდნენ შიმშილობა შეეწყვეტა. როგორ ფიქრობთ, რას აჩვენებს ეს საქმე, რაზე მიუთითებს, რა გზავნილია ჟურნალისტის წინააღმდეგ საქმის ამგვარი წარმოება? ვფიქრობ, ვხედავთ სიგნალებს, რომლებიც წითლად სიმციმებს და მიუთითებს, რომ კონსოლიდირებული კონტროლის, ავტოკრატიისკენ მივდივართ, დემოკრატიისგან შორს. თუ კი ვინმე ახლა კავკასიას შეხედავს, უკვე ვეღარ იტყვის, რომ საქართველოს ლიდერია დემოკრატიაში, დემოკრატიის შუქურაა კავკასიაში. ვიტყვით, რომ სომხეთს უფრო სურს ახლა დემოკრატიისკენ სვლა და არა საქართველოს. ძალიან ბევრი მაგალითია იმისა, მთავრობა როგორც ცდილობს მარწუხების მოჭერას და სხვადასხვა ტიპის თავისუფლების შეზღუდვას. ქართული ოცნების ლიდერები ახალ მედია რეგულაციებზეც საუბრობენ, ამბობენ, რომ მიუკერძოებელი მედიის სტანდარტებს დაადგენენ და კიდევ უფრო შეზღუდავენ უცხოურ დაფინანსებას მაუწყებლებისთვის, რათა მათ ტყუილები და სიძულვილი აღარ გაავრცელონ. როგორ ფიქრობთ, რა მდგომარეობაშია ახლა ქართული დამოუკიდებელი მედია და რა დამატებითი რისკები შეიძლება შეექმნას ახალი რეგულაციებით? მედიასთან დაკავშირებით სიტუაცია საქართველოში არჩევნებამდეც რთული იყო. დედაქალაქის მიღმა რეგიონებში ქართველების დიდი ნაწილი სწორედ მთავრობის მიერ მხარდაჭერილ ტელეკომპანია იმედს უყურებს. დამოუკიდებელი მედიის ნაწილსაც პრობლემები აქვს, მათ შორის ფინანსებთან დაკავშირებული პრობლემები, იქნება ეს მთავარი თუ სხვები. ამას დამატებული ის რეპრესიული კანონები, რომლებიც თავისუფალი მედიის წინააღმდეგ მიიღეს და ასევე ამერიკული დაფინანსების გაყინვა. საქართველოში მედიისთვის მართლაც საშინელი სიტუაციაა და ამ სფეროში ამ წუთას ბევრი ოპტიმიზმის იმედს ვერ ვხედავ, თუმცა ქართველები ძალიან შემოქმედებითი ხალხია და ამის გამორიცხვა არ შეიძლება. საპარლამენტო უმრავლესობა არასამთავრობო ორგანიზაციებთან დაკავშირებულ კანონმდებლობასაც ცვლის და ამბობს, რომ სპეციალური ფონდიდან იმ სამოქალაქო ორგანიზაციებს დააფინანსებს, რომლებიც, როგორც თავად ამბობს, საზოგადოების რეალურ დაკვეთას შეასრულებენ და არა უცხოეთიდან დაფინანსებული ორგანიზაციების მავნე ქმედებებს. რა სახის პრაქტიკაა ეს, გვაქვს თუ არა მსგავსი მაგალითები სხვა ქვეყნებში და რას ამბობს ეს ხელისუფლების განზრახვაზე სამოქალაქო სექტორთან დაკავშირებით? ეს კიდევ ერთი ტენდენცია ავტორიტარული კონტროლისკენ. სამოქალაქო საზოგადოებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების სფერო საქართველოში ისტორიულად ყოველთვის ძალიან მრავალფეროვანი, ფართო და დინამიკური იყო. თუ კი ვნახავთ მის შეკვეცას, შევიწროებას და ამას კიდევ მთავრობის მიერ დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაციების, ანუ ეგრეთ წოდებული გონგოების დამკვიდრება დაემატება, მაშინ ვიხილავთ ამ სფეროში რეალური დებატების, თავისუფალი დისკუსიების, იდეების გაცვლისა და ქმედებების კუთხით სიტუაციის სწრაფ გაუარესებას. ჩვენ
ბევრი ასეთი მაგალითი გვინახავს რუსეთში, ბელარუსში, უნგრეთში, სადაც ეგრეთ წოდებული გონგოები ეფექტური გზა აღმოჩნდა არასამთავრობო სექტორის შესაზღუდად, დეზინფორმაციის გასაზრდელად და რეალური დებატებისა და დისკუსიების შესამცირებლად იმ არაერთ საკითხზე, რის შესახებაც ამ მოსაზრებების მოსმენა მოქალაქეებს შეიძლება სურდეთ. Sort of the people and citizens may want to work on. ხომ არ გაართულებს ეს ერთი მხრივ საზოგადოებისთვის და მეორე მხრივ დასავლელი პარტნიორებისთვის იმის გარჩევას, ვინ ვინაა და ვინ რატომ ამბობს იმას, რასაც ამბობს. ხომ არ შექმნის ეს პლურალიზმის და დამოუკიდებელი თავისუფალი სამოქალაქო საზოგადოების იმიჯს მაშინ, როდესაც დამოუკიდებელ ორგანიზაციებს სხვა დაფინანსების მიღება უფრო და უფრო შეეზღუდებათ. დეზინფორმაცია და ეგრეთ წოდებული გონგოების გამოყენება დეზინფორმაციის გასავრცელებლად ავტორიტართა თამაშის წესების კიდევ ერთი ნაწილია. ცხადია, მთავრობის მიერ დაფინანსებული ორგანიზაციების მიერ ამა თუ იმ კონკრეტული ნარატივის ხელოვნურად შექმნა თუ გავრცელება, მათი გაძლიერება ერთ-ერთი მექანიზმია. ამ ორგანიზაციების დაფინანსებაც ეგრეთ წოდებული გონგოების შექმნაც იმაზე მიუთითებს, რომ ხელისუფლებას ძალიან სურს, რომ ლეგიტიმურად მიიჩნიონ. ძალიან ცდილობს ამას, სწორედ იმიტომ, რომ მას ბევრი დასავლური ქვეყანა ლეგიტიმურად არ მიიჩნევს. მართალია, ბევრი შესაძლოა არ გამოსულა მკაცრი განცხადებებით, რომ არ აღიარებს ამ მთავრობას, მაგრამ მათ არ შეუფასებიათ არჩევნები, როგორც თავისუფალი და სამართლიანი და არც მთავრობა უღიარებიათ. ეს ნიშნავს, რომ საქართველოს ხელისუფლება ეძებს ნებისმიერ შესაძლებლობას საჯარო ფორუმს, საჯარო სივრცეს, რომელშიც იტყვის, რომ დიახ, ჩვენ ვმართავთ ქვეყანას და მართლაც გვაქვს ლეგიტიმაცია. ამის გაკეთებას იმიტომ ცდილობენ, რომ მათ ეს ლეგიტიმაცია არ აქვთ. თქვენს ერთ-ერთ სტატიაში ამერიკა საქართველოს პარტნიორობას განიხილავდით და ამბობდით, რომ ის ყოველთვის ღირებულებებს უფრო ეფუძნებოდა, ვიდრე ეკონომიკურ ან სხვა სტრატეგიულ საკითხებს. რა როლი აქვს დღეს საქართველოს, რა მნიშვნელობა აქვს ამ ორი ქვეყნის პარტნიორობის გაგრძელებას დღევანდელ საერთაშორისო არენაზე? საქართველოს დიდხანს შეუდარებლად დიდი როლი ჰქონდა ამერიკა-საქართველოს ურთიერთობებში თავის ზომასთან შედარებით. ქართველებსა და კაპიტოლიუმში მყოფებს მეგობრობისა და ურთიერთობების დიდი ისტორია ჰქონდათ. ეს ამერიკაში სხვადასხვა პარტიის ადმინისტრაციის განმავლობაში გრძელდებოდა. ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ საქართველო გამორჩეული პარტნიორი იყო. მთავრობები ძალიან კარგად თანამშრომლობდნენ. სამხედრო წვრთნები იქნებოდა ეს თუ სხვა შესაძლებლობები. ეს კი ღირებულებებს ეფუძნებოდა იმას, რომ საქართველო დემოკრატიის კაშკაშა მაგალითად იყო დანახული, რომელიც ძალიან რთულ სამეზობლოში ამბობდა. აი აქ ვართ, მართლა გვინდა ევროპისკენ სვლა და მართლა გვინდა დასავლეთისკენ მოძრაობა მიუხედავად ჩრდილოელი მეზობლის შიშისა, მიუხედავად რთული სამეზობლოსი. აი ამ თამამი ხედვის პასუხად ამერიკა ამბობდა, რომ მას მართლა სურდა მისი მხარდაჭერა. არა იმიტომ, რომ მას წარმოუდგენლად მნიშვნელოვანი სტრატეგიული მდებარეობა აქვს, ეკონომიკური ძალა აქვს, ნავთობი ან ბუნებრივი გაზი. არა, არაფერი ეს მას არ აქვს, მაგრამ იმიტომ, რომ ჩვენ გვჯერა ამ საერთო ხედვის. ასე რომ თუ კი საქართველოს მის ახლანდელ ხელისუფლებას და არა ხალხს აღარ სჯერა ამ დემოკრატიული ხედვის, მაშინ რა მნიშვნელობაზე ვსაუბრობთ? საქართველოს მნიშვნელობით სულ უფრო ქვემოთ დაიწევს იმ საკითხებში, რასაც ამერიკელები ყურადღებას აქცევენ. ამერიკის კონგრესში ორი ორპარტიული კანონპროექტია წარდგენილი საქართველოს შესახებ. ერთ-ერთი მათგანი უშუალოდ გულისხმობს ქართული ოცნების ხელისუფლების აღიარებაზე უარის თქმას. ზოგი მოსაზრებით არაღიარებაზე სრული ფოკუსირება არაა სწორი და მთავარი ხელისუფლებაზე წნეხის გაზრდაა, რათა მან მოქალაქეების მოთხოვნებს უპასუხოს და დემოკრატიული ნაბიჯები გადადგას. მაშინ, როცა ყველას ყურადღება თეთრი სახლისკენაა მიმართული, რა როლი შეიძლება შეასრულოს კონგრესმა და რა მნიშვნელობა აქვს იმას, თუ როგორ ხედავენ კონგრესმენები ვაშინგტონიდან საქართველოში მიმდინარე მოვლენებს. This is a really important point. ვფიქრობ, ეს მართლაც მნიშვნელოვანი საკითხია. კონგრესს შეუძლია ბევრად უფრო თამამი იყოს და თქვას, ჩვენ ვფიქრობთ, რომ საქართველოს მიმართ ჩვენი საგარეო პოლიტიკა ასეთი უნდა იყოს. იქნება ეს არაღიარება, შეზღუდული აღიარება თუ სხვა რამ ამ კანონპროექტებით გათვალისწინებული ნაბიჯებიდან გამომდინარე. თუ კი კონგრესში ამ საკანონმდებლო ინიციატივებს მიიღებენ, ეს იქნება სახელმწიფო დეპარტამენტისთვისაც საშუალება, რომ უფრო წინ მიმავალი და სტრატეგიული ნაბიჯები გადადგას იმაზე დაფუძნებით, რომ ასეთია კონგრესის, ამერიკელი ხალხის მიერ არჩეული და მხარდაჭერილი კანონმდებლების პოზიცია. მათ სურთ, რომ ამ მიმართულებით წავიდეთ. ვფიქრობ, ეს ერთ-ერთი საუკეთესო გზაა. საუკეთესო იქნება, რომ კონგრესმა გადადგას მტკიცე ნაბიჯები, რომლებსაც შემდეგ სახელმწიფო დეპარტამენტი მიჰყვება. Strong action, which then the State Department can follow on in their policies.